ძირითადი მიგნებები გამოიკვეთა ფარმაცევტული ბაზრის მონიტორინგის ანგარიშის შედეგად. Მოგესალმებით, ჩვენს მაყურებელს მივესალმები. Принципში თქვენ შესავალში ძალიან კარგად აღწერეთ ის ძირითადი საკითხები, რაც კონკურენციის ეროვნული სააგენტოს მონიტორინგის ფინალურ ანგარიშია წარმოდგენილი. Კერძოდ, ის რომ საქართველოში ფარმაცევტული ბაზარი არის მაღალ კონცენტრირებული და ხასიათდება ჰოლდინგური ჯგუფების მაღალი წარმომადგენლობით მთლიანობაში და ეს არ ახალია. Да, ასევე რეგულაციების სიმწირით. Რო შევადაროთ ევროპულ ბაზარს მთლიანობაში, იქაც მაღალ კონცენტრირებულია ბაზარი, იმიტომ რომ ეს არის ზოგადად ინვესტიცია ტევადი და რეგულაცია ტევადი დარგი, მაგრამ ევროპულ ბაზარზე მოქმედებს ძალიან რომელმაც ასევე ძალიან ბევრი წელი განვლო იმისათვის, რომ მოქალაქისთვის და პაციენტისთვის საუკეთესო არჩევანი შესაძლებლობისთვის მიეღწია. Ძალიან ბევრი წელი და ბევრი წელი განვლო ამისთვის და ძალიან ცხადი გამჭვირვალე რეგულაციებია, რომელიც ემსახურება კონკურენტ უნარიანობის ზრდას. Მთელი ჩვენი რეკომენდაციები, რომელიც წარმოდგენილია და ეს არის 13 რეკომენდაცია, მათ შორის 11 პირველი რიგის რეკომენდაცია, სწორედ გულისხმობს ამ სისტემურ ცვლილებებს, რომელმაც უნდა უზრუნველყოს ბაზარზე უფრო მეტი გამჭვირვალობა, უფრო მეტი კონკურენტ უნარიანობა და შესაბამისად მოქალაქისთვის იმ დანახარჯების შემცირება, რომელიც დღეს ძალიან მწვავედ აწუხებს თითოეულ ჩვენთანგანს, როდესაც მედიკამენტების შეძენას ეხება საქმე და აი თქვენ ჩართვაც გქონდათ პარლამენტიდან ერთ-ერთი საკითხი ჩვენი რეკომენდაციებიდან, რომელიც გულისხმობს ბაზარზე მაღალხარისხიანი მედიკამენტების შემოტანის უზრუნველყოფას, როგორც ადგილობრივ დონეზე, ასევე იმპორტის დონეზე, სწორედ ეს GMP სტანდარტის მოქმედება და ჩვენ მოხარულებულად და მივესალმებით, რომ ეს რეკომენდაცია უკვე საკანონმდებლო ნაწილში აისახება. თუმცა ყველაზე მთავარი, რაც ჩვენ ვთქვით ჩვენს მონიტორინგის ანგარიში, არის შემდეგი, რომ საქართველოში პრობლემა არის რეცეპტის და დანიშნულების პოლიტიკა. საბოლოო ჯამში ჩვენთან ხდება ძალიან მიზანმიმართული დანიშნები მედიკამენტების, რომელიც სავაჭრო დასახელების დონეზე და კონკრეტული ბრენდის დონეზე მიეთითება პაციენტს და პაციენტი ბუნებრივი ენდობა რეცეპტის და დანიშნულების გამომწერს. Та в ширшем случае, гарда акцентиრება ძვირადღირებული медикаментებისა, ხდება ჭარბ მოხმარებაზეც. Ану, ინიშნება უფრო მეტი медикаменти, ვიდრე შეიძლება რეალურად კონკრეტული დანიშნულებისთვის იყოს საჭირო. Аი ეს განაპირობებს საქართველოსში ამ ბაზრის სიძვირეს, ამ ბაზარზე დანახარჯების ძალიან მაღალ მოცულობას და ეს აისახება მთელი სიწვევით ჩვენ მოქალაქეებს. Амтом ჩვენ ვამბობთ ჩვენი რეკომენდაციების ძირითად ნაწილში, რომ იმისათვის, რომ მოქალაქე იყოს დაცული ასეთ ტიპის გავლენებისგან, საქართველოში უნდა არსებობდეს ელექტრონული რეცეპტი, რადგანაც ელექტრონულ რეცეპტში კარგად ჩანს, თუ რომელი დანიშნულების და რეცეპტის გამომწერი პირი რაზე აკეთებს აქცენტირებას და რა ალტერნატივები არსებობს ამ რეცეპტში და მეორე ელექტრონულ რეცეპტთან ერთად რეცეპტი უნდა იყოს გენერიკული. არანაირად არ უნდა ხდებოდეს მითითება კონკრეტული საავჭრო დასახელების მედიკამენტზე, უნდა ხდებოდეს მედიკამენტის ჯგუფის დასახელება და ერთი ძირითადი დასახელების გარდა მისი რამდენიმე გენერიკული ალტერნატივა და ამას ახსნით თუ მექნება საშუალება, რომ ჩვენი მაყურებლისთვის ძალიან კარგად იყოს, უფრო კარგად იყოს ეს ყველაფერი გასაგები. კი ბატონო, მოკლედ რომ ახსნათ და შემდეგ უკვე გადავალთ. კი, აი მაგალითისთვის საქართველოში არის ძალიან ფართოდ გავრცელებული მედიკამენტების ანტიბიოტიკების ჯგუფი, ეს არის ცეფტრაქსონის ჯგუფის მედიკამენტები. საქართველოში დაახლოებით 10-ზე მეტი სავაჭრო დასახელებით იყიდება ეს ჯგუფი. და არჩევანიც არსებობს. მაგალითად არის შვეიცარიული დასახელების როცეფინი 28-ლარიანი, არის ეგვიპტური დასახელების მედაქსონი 28-ლარიანი, არის იტალიური, ბრიტანული, ფრანგული, კვიპროსული, ქართული, ბელარუსული წარმოების სხვადასხვა დასახელების ცერტრიაქსონები. ეხლა თუ მე თქვენ, როგორც დანიშნულების და გამომწერის პირი, გეტყვით, რომ თქვენთვის აუცილებლად მნიშვნელოვანია 28-ლარიანი შვეიცარიული როცეფინი ან ეგვიპტური წარმოების მედიკამენტი, თქვენ იძულებული ხართ 28-ლარი გადაიხადოთ აღნიშნულ მედიკამენტში. მაგრამ მე თქვენ თუ მოგცემთ არჩევანს, რომ აი თქვენ დანიშნულებისთვის, თქვენთვის მნიშვნელოვანია ამ მედიკამენტების ჯგუფიდან ნებისმიერი, რომელსაც თქვენ გააკეთებთ არჩევანს, ნამდვილად სხვადასხვა დასახელება, უბრალოდ ე აბსოლუტურად ერთი და იგივე დანიშნულება აქვს. თქვენ შეგიძლიათ მაგალითად არჩევანი გააკეთოთ 8-ლარიან, 11-ლარიან, 14-ლარიან მათ შორის 5-ლარიან მედიკამენტებს შორის, რომელიც წარმოდგენილია ბაზარზე. ამიტომ ელექტრონულ და გენერიკულ რეცეპტში მოქალაქესთვის ამ არჩევანის გაჩენას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. და ბუნებრივია, ეს უნდა ხდებოდეს მკაცრად გაწერილი
გაიდლაინების და სამკურნალო ჩარჩოს ფარგლებში, რომ ვინმეს არ კონდეს შემხვედრი პასუხი, რომ აი მაგალითად მე მითომაც ნიშნავ ძველად ღირებულს, რომ იმიტომ რომ ის ეფექტურია, მაგრამ ევროპაში მოქმედებს ძალიან მკაცრი ჩარჩო გაიდლაინები, სადაც ერთი მედიკამენტების ჯგუფი ითვლება, რომ კონკრეტული დანიშნულებით მნიშვნელოვანია, რომ ისი გამოყენება მოხდეს. ანუ ამ არჩევანის პირობებში, რომელიც დღეს ჩვენ მოქალაქეს, არც მე, არც თქვენ, რეალურად არა გვაქვს, ჩვენ ვეუბნებით მას, რომ შეგიძლია შენი შეხედულების ფინანსური შესაძლებლობიდან გამომდინარე. Თუ გინდა 28-ლარიანი მედიკამენტებზე გააკეთე აქცენტი, მაგალითად შვეიცარიული და ეგვიპტური, რომელიც ბაზარზეა, ან მაგალითად ბრიტანული, ფრანგული, იტალიური, კვიპროსული, რომლის ფასი არის 8-დან 11 ლარამდე. ან თქვენ წარმოიდგინეთ, რამდენი ლარის დანაზოგის გაკეთებას შეძლებთ, როდესაც ესეთი არჩევანი გიჩდება და ჩვენ 11 რეკომენდაციას სწორედ გულისხმობს. აი ესეთი ტიპის სისტემის დანერგვას და კაც რეაგირებას იმ შემთხვევებში, თუ ადგილი ექნება არაკეთილსინდისიერ მარკეტინგს ან ანგარებიან ურთიერთობას, როდესაც იმპორტიორი კომპანია გარიგებულია რეცეპტის და დანიშნულების გამომწერთან და ბიზნეს და კომერციული ინტერესის გამო ნიშნავს იმ მედიკამენტს, რომლის შემომტანსაც გადახდილი აქვს რეცეპტის და დანიშნულების გამომწერვის. აი ეს არის მთელი პრობლემა, რომელიც უნდა მოიხსნას და ჩვენმა რეკომენდაციებმა უნდა გააჩინოს უფრო მეტი კონკურენცია და არჩევანი აი ამ ნაწილში. აი ეს არის მნიშვნელოვანი. ბატონო ირაკლი, ფარმაცევტულ ბაზარზე კონკურენტული გარემოს შეფასების მთავარ ინდიკატორს რა წარმოადგენს და სარეცეპტო პოლიტიკა რამდენად უზრუნველყოფს ბაზარზე კონკურენტულ გარემოს? ამაზეც რომ ვისაუბრეთ. კი, ზოგადად რომ შევხედოთ, ეხა ბუნებრივია ჩვენ უყურებთ იმპორტის დონეზე რამდენი კომპანია მედიკამენტის შემომტანი და საცალო დონეზე რამდენად მსხვილია ის ბიზნეს ჯგუფები, რომლებიც მედიკამენტების მიმწოდებლები არიან. იმპორტის დონეს რო შევხედოთ, საქართველოს დაახლოებით ჩვენ დღეს გვყავთ 160-მდე იმპორტიორი კომპანია. 160 იმპორტიორიდან არის 3 მსხვილი კომპანია, რომელიც ქმნიან ბაზარზე ჯგუფური დომინირების მოცემულობას. ან ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით, თუ 3 კომპანიას ერთობლივ წილი არის დაახლოებით 50%-ზე მეტი, ასე შემთხვევაში ჩვენ ამას უწოდებთ, რომ ისინი არიან დომინანტები. თუმცა ეს არ არის დომინანტური მდგომარეობის გონა, რაიმე პრობლემის მატარებელი, მისი ბოროტად გამოყენებაა პრობლემა. მეორე მხრივ, საცალო ბაზარზე ჩვენ გვყავს 3 მსხვილი მიმწოდებელი ასევე, რომელთა ერთობლივი წილი არის დაახლოებით ბოლო წლებში მერყეობს დაახლოებით 70%-ის ფარგლებში და ამ ჯგუფებს აქვს ჰოლდინგური სტრუქტურა. ანუ ფლობენ იმპორტს, ფლობენ საცალო ქსელს, ფლობენ დაზღვევას, კლინიკას და სხვადასხვა ტიპის ისეთ კომპანიებს, რომელიც ვერტიკალში ქმნიან უფრო მეტ კომერციულ დატვირთვას და მოქალაქეს არაძლებენ საუკეთესო არჩევანის გაკეთების საშუალებას. ეს ერთი შეხედვით, რომ ბაზარი შევაფასოთ, მაგრამ რეცეპტის პოლიტიკა არის ყველაზე მთავარი ნაწილი, რომელიც უნდა შეიცვალოს, რომელიც უნდა გაიხსნას, მისი მკაცრი და თანმიმდევრული კონტროლი უნდა განხორციელდეს იმისთვის, რომ მსხვილმა დომინანტმა კომპანიებმა ან ჰოლდინგურმა ჯგუფებმა ეს მდგომარეობა არ გამოიყენონ თავისი ბიზნეს ინტერესებისთვის უფრო, ვიდრე მაგალითად მოქალაქისთვის არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა იქნებოდა. ამიტომ ვამბობთ, რომ პირველი რიგის რეკომენდაციებში მნიშვნელოვანია იქ გავაჩინოთ კონკურენცია, სადაც ეს დღეს გარიგებული და ანგარებიანი ურთიერთობები ამ კონკურენციას კლავენ და ამის შემდგომ ვიმსჯელოთ მაგალითად ეს მსხვილი ჯგუფები რამდენად ახდენენ ნეგატიურ გავლენას მოქალაქის არჩევანზე. და ერთ ციფრს ვეთქვი უბრალოდ, დღეს რომ და ამ ბოლო წლებში და ბოლო 4 წელია ჩვენი შესწავლის პერიოდი, რომ ყოფილიყო მოქალაქისთვის არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა დაახლოებით, აი წელიწადში 250 მილიონ ლარამდე არის დაზოგვის, ანუ ამდენჯერ ნაკლები დაგვიჯდებოდა თითოეულ ჩვენთაგან მთლიანობაში მედიკამენტებზე დანახარჯები. ანუ დაახლოებით 20-25%-ზეა ლაპარაკი, რომ დღეს თუ გვიჯდება რაღაც მედიკამენტების შეძენა კონკრეტული ციფრი, დაახლოებით ამ მოცულობის დანაზოგს გავაკეთებდით ჩვენ და ეს აუცილებელია და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს რეკომენდაციები, რომელიც დღეს ერთი გავიდა და ითქვა კიდევაც, რომ უფრო მართომასშტაბური ცვლილებები მზადდება, რომ აისახოს ჩვენს კანონმდებლობაში, რომ მოქალაქეებმა დროულად შეძლონ მათთვის სასურველი გადაწყვეტილებების მიღება.